Mogesame bit me kobrebo, rogor khart, kai khani ragats ar sheukhvedriluart da moga dges gadavtsqite. Gameketebina live, ogont chota remontebi aris da tu ragats sva kheli shemsheli khmebi shemovida ar sheimchniot. Da moket dges gadavtsqite ro ai chems khelt arsebul aise tkvaze. Davkhato spiluka ragatsa ornamentuli da sva choris ragats zalyan sakmot saintereso dekori aris da aseve saintereso ragats suvenirta chegiliat gamoiqenot, imetoro es chegiliat chemde ან თაროზე მიაყუდოთ, ან უბრალოდ ისე დადოთ, ან ვაჭრებ ამას ჩარჩო, შეგიძლია სხვადასხვა ლამაზი ფორმის ქვები მოძებნოთ, ზემოდან მოახატოთ, გააჩუქოთ და ასე შემდეგ. ანუ დღეს ერთად მოვხატოთ, ვისაც აქამდე არ გიცდიათ ესეთი რაღაც და მერე უკვე მიხვდებით, შეიძლება თუ არა უკვე ამის თავშოთ საჩუქრებადაც გამოყენება. მოხატოს პილოს. ეხლა შევატრიალებ კამერას, მოგეხმარება ერთი წუთით, ესე. Да. А, Татья, каргат, что როგორ ხარ? Ай, შემოтряალე კამერა. ესეც დავდე ჩემი ქვა. А, შენ როგორ ხარ, Татья? შენ და შენი მშვენიერი ნამუშევრები. А, ძალიან მარტივა თავხატავ ნეცლები. ხმახო კარგად ისმის, Тати? ჯერ თავიდან მარკერით დავიწყებ. Да, ეხლა ამას ფორმას მოუძებნი, როგორ ფორმას უფრო ჯობია, ну, რაღაცა ესე იყოს. მაგრამ პრინციპში ანუ ქვას მოუძებნეთ სასურველი ფორმა, როგორც გინათ, რომ მაგალითად დახატოთ ზემოდან, ეხლა ესე და ზემოდან ჯერ პირველ რიგში მარკერით დავიწყებ. აი მე გული გამიშკა. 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 კარეთ ხაცო დაიცახა და მე პირველ სართულზე მიყაფები და უცებ ისე შემეშინა. ამა კანკა. ანუ ვაი მე დედა. მე ცხო. კი კარგად ისმის. ვაი მე ამა კანკალა მართლა. უცებ ისე მალხაზიო დაიცახა რომ აი ჩემი შულებიც რატყოფნაში არიან ორ დახატო, ანუ ვიწყებ ხორთუმით. ჯობია რომ პრინციპში ფანქრითაც შეგიძლიათ დაუშვათ დაიწყოთ. ესეთი ლამაზი სპილკა ვაიმე კიდე მაცახცახებს რა იყო ეს როგორ დამეცა ეს კაციზე. გამოსახულება ძალიან ცუდი ხარისხი. უი მართლა? რატო? სხვა რა არის? ეტყობა რაღაც. ერთი წუთით ეს ხო არ არის? აბა ეხლა ნახეთ, შეიძლება ცოტა ის იყოს დასრული კამერა კი გავწმინდე და. აბა ეხლა როგორია? შეიძლება უი სხვა შეიძლება თქვენთან ინტერნეტიც, ანუ იმის მიხედვით აჩვენებს ხოლმე ყოველთვის, ანუ შეიძლება ინტერნეტია ცოტა დაბალი და თუ მოემატება ან რაღაცნაირად ხო იცის ხოლმე რა ვიცი YouTube-ზე რო უყურებ, ხან ცუდად აჩვენებს და მე რაღაც პერი მონაკვეთებში ემატება. თათია, შენთან როგორ არის გამოსახულება? აი ესე ძალიან მარტივად. ჩოლებული ესეთი მარკერი თხატავ. აი აქ ავაკეთებს პილოს ხორს, ან ახლა ეს რახან ორნამენტული არის შემილია რო სხვადასხვანაირი რაღაც სტილებით ასე თქვა დავხუნძლო. ვაი, გამოსახულება ძალიან ცუდია, უფრო გაფუჭდა, უფრო გაფუჭდა. უი. უი, რატო? ერთი წუთით მეგობრებო, უფრო კარგად გავწმინდა, ანუ აბა ეხლა არა შუქს გამო არ იქნება. აბა ეხლა როგორ ჩანს? ეხლა აბა დააკვირდით, თუ არა და შუქს ჩავაქრობ. მაგრამ მგონი ეხლა შუქი უშლიდეს, მაგრამ აა ჩემთან არის ეთყობა ინტერნეტი დაბალი სხვათა შორის და მაგიტომ აჩვენებს ცუდად. როგორ ჩანს ეხლა რომ დამიწეროთ? აა თუ არა და ანუ რაღაცნაირად გადავიყვან სხვა ინტერნეტზე. თათი არ გამოკეთ და აი არა და ახლა ისეთი მარტივი დასახატი არის და ისე მინდა რომ ყველამ დახატოთ. აი აქ ესეთი ბილუნია თუ ეშუნია. თათი, როგორ ისმის რა ის და როგორ ჩანს რომ ითხრათ? აქ უკვე მერე გავაკეთებ თანდათან ფერებით. ესე და გავუკეთოთ კუდი. ესე და ნუ უკვე თანდათან ფერებით დავხუნძლა მოკეთ. ეს ნუ თავი ძირითადი საკმარისია რაც გავაკეთე. ყვაზე ცოტა რთულად იხატება.
უკეთ ფუჭდება ხოლმე ხანდახან, მაგრამ ჩანს ხო ეს იმიტომ რომ ჩემთან არის ინტერნეტი დაბალი ბაკურიანში ვარ და რაღაც აქ ცოტა არამქვეყნიური ინტერნეტია და მაგიტომ და ანუ როგორც მოდის და მიდის ასე ვთქვათ იმის მიხედვით არის რა. გამარჯობა კიდევ ერთხელ შემოერთებულებს ჩემ პანტრა დავდოწინ. ელენე კო გაგიმარჯოს კიდევ ერთხელ. ანუ ეს უბრალოდ მარტივი ფორმა და ფრთხილად იმუშავეთ, ბევრი წყალი არ მოგივიდეთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად გაითხაპნება, ვინაიდან ეს არის ქვა, მაგრამ დამერწმუნეთ მე ეს უკვე ნაცადი მაქვს და ძალიან ლამაზი გამოდის და აი შეგიძლიათ რომ საჩუქრებოთ, აი მაგათაც მეგობრებს საჩუქოთ, გაუკეთოთ სამახსოვრო წარწერები, მოახატოთ ნებისმიერი რამ და თუ დაგაინტერესებთ დამი კომენტარეთ და სხვა ქვაზე კიდევ მოხატავ სხვა თემებს. კიდევ თხოვნა იყო რომ დავხატო ცხენი და შემდეგ ლაივს აუცილებლად გავაკეთებ ცხენს. ლაივს თორე ვიდეოს მაინც გადავიღებ და ავტორთავ. პეიზაჟი იყო თხოვნა და პეიზაჟს დავხატავ შაბათს, ეს ხო შაბათს ლაივი არ არის, ამიტომ დღეს სხვა რაღაცას ვხატავ. და თხოვნა იყო ასევე ადამიანების დახატვა და ვეცდები აუცილებლად რაღაცა ადამიანები ცოტა რთულია და ნუ დავხატავ მოკეთ. ნუ აი პრინციპში იმდეს უნდა რომ რავიც ბავშვები რამდენად შეძლებენ არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბალერინა რო დავხატე, ასე თუ ისე მაინც ძალიან კარგად დახატეთ, ვინც დახატეთ და მოკეთ კიდე გავაკეთებ რაღაცას, ვიფიქრებ პრინციპში. ყველაფერი წინ გვაქვს. აი ხომ ეს ვაფერადებ ხო ხედავთ. სხვა შორ შეგიძლიათ ხატოთ აკრილის აღებავებით, ძალიან კარგი გამოვა, უფრო კარგი გამოვა. ეხლა მე ხელთ არა მაქვს აკრილის აღებავები, მხოლოდ ეს გუაშები მაქვს გამოღებული და ამიტომ აკრილით თუ მოხატავთ, მშვენიერი იქნება. ზეთის აღებავებით არ მოხატოთ, იმიტომ რომ ზეთი რაღაცნაირად ქვაზე ცუდად იდღაბნება, იმიტომ რომ ცადე უკვე და რაღაცა არ მომეწონა მე და ნუ არჩევა კაცია და ბუნება და ვინმეს მოეწონოს. ესე ახლა ამას ეს ფაქიზად ვაფერადებ, იმედია ინტერნეტი ბოლომდე გამიქაჩავს, ასე ვთქვათ, და სადმე შუაგზაში არ გაწყდება. დავხატავ აი ამას წრეს ამ ფერად. ეს ძალიან ხასხასა და ისეთი ხიარული ფერები უნდა იყოს, რომ ეფექტი ქონდეს. აი ესე და რაღაცა ორნამენტურ სტილს გავაკეთებ. შეგიძლიათ ბოლოს გალაკოთ და გალაკული რო იქნება უკვე მეტად ბზინვარე იქნება და უფრო მეტად დგრადი. აი ესე, დავაფერადე. აქაც ტონალობებს. აი ელენე ისე ხატო, რომ ზანზარებს თელი მაგიდა და ჩემში ეს გამწარებული შლის თუ რასაკეთებს, ვერ მიხვდი ავზანზარდი. ესე. აუ და დამეწიო. ანი წყალი მაინტერესებს კიდე აი ტბა მაგალითად, წყლის ეფექტი ბუნებრივი როგორ უნდა მივიღოთ და კარგი იქნება თუ ერთხელ შევძლებთ რომ აგვიხსნა. ელენე ძალიან ზანზარებს მაგიდა. დავხატავ აუცილებლად ტბას, ხატვა მომინდა. შენ და თუ უნდა დახატო უკვე. ისე მოგწონს ხოლმე რომ აუცილებლად უნდა დახატო. აი ერთ ნახაც მე აუცილებლად რო ჩამოვალ მაქეთ გისახსოვრებ. ტბას აუცილებლად დავხატავ. ტბა იქნება თუ დინარე, ხო ანუ რაღაცა ტბა უფრო ისეთია. დავხატოთ ტბაც. აი ხო ამას ხო ხედავთ, აი ეს ვაფერადებ. წვრილი ფუნჯი უნდა იქონიოთ თან, იმიტომ რომ რაღაცა ორნამენტები საინტერესოდ რო გამოვიდეს. აი ხა ეს ამაში მისხია აკრილი მაგალითად და ძალიან კარგია. აი ნახეთ როგორი ისეთი ფერია რა, თეთრი კი არის მართალია, მაგრამ გუაშს ესეთი სიძლიერე არა აქვს როგორც აკრილს და კარგია აკრილი. ესე. ეხა წვრილ ფუნჯზე გადავალ უფრო. უფრო წვრილიც რომ მქონდეს უფრო კარგი იქნება. აი რაღაცა ესე. ესე სპილუნია. საყვარელი ელენე, ძალიან თუ მაგით არ გამიზანზარ, ამიტომ რომ წვრილ ორნამენტებს ვაკეთებ და ხელი ამი კანკალდება და ვეღარ გავაგრძელებ. მოკლედ აი ესე. შეიძლება რომ აი 1000-ნაირი ორნამენტებით მოიხატოს, ვისაც როგორ გსურთ, როგორ მიგაჩნიათ უფრო ლამაზად, უფრო სწორე, უფრო საინტერესო. ანუ მე ახლა რაღაც
სურათებს რომ დებხომე ზოგი იმწერს რომ ესე ჯობდა და ნუ მე როგორც ვარჩიე რომ ჯობდა ისე დავხატე ნუ რაღაც ორნამენტი მქონდა home sweet home და ნუ ქართულად ჯობდაო და ნუ რატომ იკომენტარებს ადამიანი ქართულად რომ ჯობდა იქნებ არ ცხოვრობს სამსახში ქართველი და იმით აქ უწე ხატავ ინგლისურად ამიტომ ესეთი რჩევებისგან რა ვიცი პრინციპში შეგიძლიათ თავი შეიკავოთ ამოკეთ ეხლა აი რგლევ ელენე მაგიდა აი ესე დავხუნძლა ორნამენტებით აუ ძალიან ხელსმოშლის ეს ბავში და ვერ გავაგებინე. აკესმის ხელი ისაც რაღაცნაირად მიკანკალებს. იმ კაცმა რომ დაიძახა, იმის მერე ცახცახი შემრჩა, ვეღარ დაცხარდი. რა ხელასე დაიწა. აი, მეთან აქვე პირო სართოზე რა ვარ, აი აქვე მოვიდა და აი ხელი მიკანკალებს. ძალიან მოულოდნელი იყო, არა და ესე არ მიკანკალებს ხომ ახლა ხელი. ძალიან შემეშინდა. აი თათიემაც კი გაიგო ამ კაცის. დაწახება და სახილი მოხდა ჩვენთან ისტორიაში კაცი. აი ნახეთ ახლა ეს დავხუნდა. აქ შეგიძლიათ რომ დაუშვათ ყვავილებიც გააკეთოთ. ან ძალიან ფაქიზად უნდა იმუშაოთ. აი მე ეს რაღაცა ბურღის ხმაც და შემოდის. იმედია ჩემ ხმას არ ფარავს და ისმის ჩემი ხმა. აი ესე დავხუნძლე წერტილებით. ძალიან ფაქიზად აუცილებელი არის რომ რაც შეიძლება ლამაზი გამოვიდეს. ეხლა თეთრ თვალს გავაცოცხლებ. აი ესე. და იგი ესე თეთრებს. აი აუცილებლად ციფაკიზი, ანუ ისაც ციფაკიზის ნერვები არ გაქვს, ჯობიათ არ და ჯობი არ დახატოთ, იმიტომ რომ თუ არ გამოგივიდეთ, მე გული დაგწევა და გაბრაზდებით. ამიტომ ციფაკიზე აუცილებლად. ეს სპილოს ხაც შორის აი ესეთი წერტილები ძალიან უხდება. იმიტომ რომ აი მე რო ვიყავ ინდოეთში, იქ სპილოები და ესეთი ორნამენტები და ესეთი ნახატები, სადაც სპილოები ეხატა, ძირითადად აი სულ რაღაცა ესეთი წელაჭრულა და ესეთი მხიარული იყო და ან მაშინ მივხვდი ზუსტად და დავწუნდი რომ ეს სიხალისე მათი სტილია და ეს სპილო რაღაცა მიასოცირდება ინდოეთთან. არ ვიცი მე რატომაც. აი ეხლა მაგალითად მივიღე იასამისფერი ინდოელი სპილო ამაზეა, ხო? აი ზუსტად ძალიან სხვა შეის გადაკროლი გობელინებით სულ რაღაცა ესეთ სტილში იყო. იასამისფერი მივიღე. ამ იასამისფერ წერტილს, მაგრამ ეს ჯერ მშრალი არ არის, მაგრამ აი ძალიან მოხდება. ეხლა არ ვიცი მან რამდენად ჩანს ეს იასამისფერი. მაგრამ აი აქ ჩემთან კარგად ჩანს ეს იასამისფერი ტონალობას ღებულობს. ეხა ცისფერ ზოლები მოხდება ძალიან. მივიღებ ცისფერს თეთრი და ლურჯი. აი აქ ცისფერით დავფარავ. აი ესე. აკეთ ხარესაც. ესე. სპილუკა და რაღაცა ისეთი სპილუკა გამოდის, აი ვგრძნობ რომ უკვე რაღაცა საყვარელია, მომწოს მე პირადად, რა ვიცი. ესე. ესე ცისფერი ზოლი. და ეხა აქაც ყვითლად დავფარავ და მე ზემოდან უკვე ფორმებს გავუკეთებ. საკვეთელი. ესე იგი სურვილები არის პეიზაჟი და ტბა. ხო, აი კიდე გზადაგზა რაც გამოჩდება სურვილი. და ამ კომენტარით აი ჩემი ფერები უკვე იმდენი ხანი ერთად ხატავთ, აი ჩამთავდა და თბილისში რო ჩავალ, აუცილებლად გავაახლებ ჩემ საღებავებს და შეიძლება აკრილით შევიძინო და აკრილით ხატო პრინციპში, იმიტომ ძალიან მომწონს ეს აკრილი საღებავები. ბევრად რაღაცა ეს გუაშები ძალიან მარტივი არის ბავშვებისთვის რა, ეხა ეს რაღაც თან აკრილი უფრო ძვირი ღირს და მაგიტომ ჯობია რა დავშოთ ვინც წავლობს თავიდან გუაშებით ხატოს. ნუ ეხა არა აქ მაგას დიდი გადამწყვეტი მნიშვნელობა აკრილ და ხატავს თუ გუაში საწყის ეტაპზე. აი ეს ფერიც, ნარინჯის ფერი. ხები დავხატოთ, აი რაღაც ხასხასა ფერია, მაგრამ ეხა მე სამწუხაროდ ლაკი არ მაქვს და აი მას რომ დავხატავ და რომ გამელაკა.
უფრო სხვა ეფექტს მივიღებდი და თქვენ გავაკეთ. არც გამჭირვალე ის არა მაქვს ჭხილების ლაკი მაგით ლაკავ ხოლმე ხშირად და სამწუხაროდთან. უი, როგორ არის მაქვს რაღაცები ჭყვიალა და იმით გავაკეთ ძალიან მოუხდება. უი, კაი რაღაცა მომაფიქრდა. აი, გაჩვენებთ როგორ შეიძლება ახლა გზადაგზა დამება და აზრი. აი აი ესეთი ლაკი მაქვს და აუდგები და ამით გადავლაკავ. ესე თან ბჭყვიალა იქნება. ესეთი ოქროსფერი ჯობდა რომ ეხი და უფრო საინტერესო ფერი გამოვიდოდა. ოქროსფერი უფრო მოუხდებოდა ნარინჯისფერს და წითელს, მაგრამ არა უშოს. ესე გავახალისოთ თავი. ვინც ხატავთ ჩემთან ერთად სპილოს, აუცილებლად მაჩვენ ერთთან მაინტერესებს, აი ესე კუდიც გავუკეთოთ. და ამ იმას სპილოთი ჩოლებრად შეძლებთ, ჩოლებრივ სპილოთს დახატოთ, ანუ ხა იგივე ფორმა, უბრალოდ სხვა ფერით გააფერადებთ და მე კარის რა. ეხა ავიღებ აი ესე მკლურს. 80 სფეროს გავხდი და აქ გავაკეთებ ორნამენტებს. აი ყვითელზე ესეთ ორნამენტებს, რაღაც სამკუთხედ ფორმას გავაკეთებ. ესე. რა არის გწელი? ხო, ну ხე ისეთი არ არის პროპორციები აუცილებელია. აქეთან კომენტარებს მიკეთებენ, რომ გძელი არის ეშიო. მე ეს მომწონს. გძელი იყოს ეში. ესე. ესე. უფრო ხმამაღლა ბარემ. ეხა მიიღეთ იასამ სფერს. გავაკეთებ ორნამენტებს. აი სამ ჩოლებრივად წვრილი ფუნჯით. ხატვის დემოტივაცია შემიქმნა შეცეფტირობა. აღარ მაქვს ხალის ხატო. მაგრამ აიც გავაგრძელებ ცოტას რაღაც სუბუქად და მე თქვენ თუ დაამთავრეთ უკვე. როგორც გამოგივათ. ესე წინ თავი და აი ქსოლი მოხდება და აქ რაღაცა ფოთლების ორნამენტი გავაკეთოთ. ესე რაღაცა უხდება ეს ფოთლების ორნამენტიც. ისე გამარჯობა ანი. ბათუმში ვცხოვრობ, დღეს ვიდან მოვიტანეთ ქვები, დიდი სიამოვნებით დავხატავდი მე და ჩემი გოგო სპილოს. ძალიან კარგი მშვენიერია ბათუმში, თან ესეთი კარგი ქვები არის, დიდი ბრტყელი და ცოტა სლიპინა ქვას თუ იპოვით, უფრო კარგი. ეს ძალიან ხავიანი ქვა არის, ახლა ინახეთ და ცოტა რთულია ზეთ დახატო, ანუ ისე კარგად არ გამოდის როგორც მინდა და ამიტომ ვისაც გაქვთ საშუალება რომ სლიპინა ქვები მოიპოვოთ, იმათმა დახატეთ სლიპინა ქვებზე და უფრო კარგი გამომგზავნეთ აუცილებლად სიამოვნებით ნახავ რა გამოგივათ თქვენ და თქვენ გოგოს. მე ხა უკვე ნენელა დავამთავრებ რაღაცა. ჯობია მარტივად მოურჩე. ესე შეიძლება უფრო მეტად დახუნძლო ორნამენტებით და უფრო საინტერესო გამოვა. ესეთები დავუსვათ. ყვავილები რო ჩაახატოთ შეგილიათ. აუცილებლად აი აქაც დავამთავრებ. 2 ესე ეს პილოკავნა იყოს ძალიან ხალისიანი. ხიარული. ესე რაღაცა. ანი აკრილის ზეთში როგორ უნდა გავხსნათ და რა განსხვავებაა წყალში გახსნში თუ გავხსნით თუ ზეთში? ის განსხვავება აქვს, რომ ზეთში გახსნილ საერთოდ სხვა ეფექტი აქვს და სხვანაირად ჩრება და წყალში გახსნილი უბრალოდ როგორც გუაში ეგეთი სტილის არის და ზეთში გახსნილი აი უფრო პრიალა. ჩვეულებრივად გახსნი ზეთში ან დაასხავ ზეთში და როგორც წყალში, ოღონდ ნუ როგორც წყალს ახსხავ ახლა ესე ძალიან პროცესი არა, ცოტას დაასხავ ზეთს. ანუ შენ უკვე უნდა როგორ ქნა იცი აკონტროლო რამდენი შერევაგინა ზეთის, ანუ
შეიძლება რომ დაუშვათ ეს კლა და ხატო და ცოტაზე შეურიო და საერთოდ არ გახსნა არაფერში, შეგიძლია რომ ეხლა მაგათ ამ შემთხვევაში არ ხსნი არაფერში და შეგიძლია რომ თხლად და ხატო, ნუ აი გააჩნია თვითონ თუ პასტოზურად ხატავ, ანუ პასტოზურად არის თხლად, როგორც უკვე ვთქვი, ელენე ძალიან აზანზარებ მაგიტას რა. ანუ აი განსხვავება არის. აი ხა ცოტა გადავიდა. აი აქაც ესე დავამთავრებ. ეს რო გაშრება, გადავუსმევ ლაქს. ნახოთ რა გამოვა. ეხა იმედია მალე გაშრება. პრინციპში უფრო უნდა ჩამეხლართ, მაგრამ იყოს ესე მარტივად დავასრულებ და ვინც როგორ მოინდომებთ, იმის მიხედვით დავამთავრეთ. ძირითადი უკვე პრინციპში აი ძალიან მოხდება ხო მწვანე რომ მწვანე ფერიც რომ შეურიო და უცებად გავაკეთებ ახ მწვანეს რომ უფრო გაჩვენოთ რა მოხდება. ნახეთ. ეს არის ძალიან ხავლიანი ქვა არის და თან ანუ იწოს ამ ყველანაირ საღებავს. აი რაღაცნაირი ლურჯი ქვები რო არის სლიპინა. იმას დაიხატება ძალიან კარგად აქ, უბრალოდ ვერ ვიშოვნა ესე თქვა. ესე. აი რაღაცა. აპირებ თათია აკრესო და ხატვას. აი ესეც ფოთლებიცო შავად არ დავტოვოთ, მარტო გავაცოცხლოთ. ესე. შეგვიძლია რომ დაბლა აი ესე ცოტა მწვანეთ. ქვითელი და მწვანე. შეგვიძლია რომ არც გავაკეთოთ და უბრალოდ პიდაპირ დავტოვოთ. ეხლა რატომაც გადავწყვიტე რომ მწვანეთი მომეხატა ეს მონაკვეთი აი ესეთი რომ რაზეც დგას დაუშვათ ეს პილუკა. ესე. და შეიძლება სხვათაშორის ეხლა ვფიქრობ, რომ ძალიან მოუხდება. არ ვაპირებდი, რომ გამაკეთებინა ეს ფონი, მაგრამ გზადაზე გადავიფიქრე. და მე ხა ამას გავუკეთებ ფონს. აი ამ ფერს. აი. დარწმუნებული ვარ, მოუხდება. ესე. შეგიძლიათ, რომ ფონი არ გააკეთოთ. მაგრამ რაღაცა მე მგონი მოუხდება. ვინც თვლით რომ არ უხდება, იმათმა უბრალოდ ფონის გარეშე დახატეთ. და ამ ფონს ხა იმ პირველას რასაც გადაუსმე, უკვე წითელზე ვერცხლისფერი არ წავა და აი უკვე ცისფერზე ძალიან წავა ვერცხლისფერი. საინტერესო ჩაჯდება. და ფონს გადაუსმე ბოლო-ბოლო. უი, ოქროსფერი ლაქიც მაქვს მე და ოქროსფერი ლაქი ხა გამახსენდა და იმასაც გამოვიყენებ და ტილოზე მინდა ვცადო. ხმ ამაღალი განაცხადია, მაგრამ აინტერესებს ხო და თუ გაინტერესებს აუცილებლად ცადე. და ნახოთ რა გამოგივა. შეგიძლია რომ მომწერო ნებისმიერ დროს თუ რამე და გაინტერესებს და დაგეხმარები აუცილებლად. აი ესე აქაც დავფარავ. ესე. ხმამაღალი განაცხადი რა, ვისაც რა ის სრულიად ის უნდა აკეთოს ახლა. რა პრობლემაა დახატე. ესე, მე მგონი მოუხდა ეს ცისფერი ფონი რა სიტყვით. ეს ჩაოლებრივი გვაშებია, ჩაოლებრივი გვაშებია, ნათია კი. არაფერი განსაკუთრებული. უბრალოდ თეთრი თეთში მისხი აკრილი დამთავრდა და აკრილის აღებამი მქონდა და ის ჩავასხმეტი არაფერი და ცოტა უფრო კეთრია. აი ეს აი დააკვირე თქვა როგორ იმას ღებულობს. აი ესე დავფარავ. ანუ ცოტა იწოვსავით რაღაცნაირად და ცოტა სხვა ფერს იღებს. აი ესე დაახ. ვაი, აი.
მოუხდა მე მგონი ხო რა სიტყვით. აი რაღაცა საინტერესო არის. აი ფიქრობ რომ მოუხდება ძალიან აი აქ ესეთი წერტილი კოები. უფრო ის სტილი იქნება რაც დაწყებულია იდეაში. Да. Тетрит მოუხდება ცოტა ინგლივ, აი ესე. ესე და რაღაცნაირი სუვენირის პილუკა არის ნამდვილად, რა ვიცი, ალბათ ამით ახლებით რა. აი რაღაცნაირი სუვენირის პილუკა გამოდის. ეხა ცოტა ხაინ დავილოდები, ძალიან ლამაზია ხო? ფონი მოუხდა ძალიან. კი, რაღაც მეც ესე ვფიქრობ, რომ აუ რაღაცა აი ნახეთ და ეხა ეს უბრალოდ შეიძლება რომ აი ზემოდან ეხა დავუმთავრებ ცოტას. აი როგორც დაიდება დავუშვათ ეხა ესე თუ დადებთ შეხედეთ რა მონაკვეთიდან დადებთ რა რა კუთხიდან რა იმის მიხედვით გვერდები კარგად გქონდეს დამთავრებული. ეხა ეს არ ვიცი როდის გაშვება ეხა ვცდი იმ სპილოზე გადაშვებას გადასმას. პრინციპში შეიძლება ეს ულაკოდაც დარჩეს. ერთ მონაკვეთში აბა ნახო სადაც გაშრა. აი დაეწუწა. აა დაეწუწა. აი ჯერ არ არის შალი ხა იძღებნება. მოუხდება. სხვა ჩორს ძალიან ლაკი. აი ნახეთ უკვე ლაკი სადაც დაუსვი. აი კოკოს ხვანეია და ბზინვარებას მატებს. ანუ შეგიძლიათ რომ ცადოთ ხა ეს ესეთი ლაკია. მე ამას ხა უბრალოდ როგორ დავილოდოთ ამ ნახე გაშრას კარგად გაშრეს, მე გავლაკავ. Да, сурац გამოვაგზავნი. ეხა შემოვაწყალებ ერთ ცოტით. აი, ეს უფრო კარგად გამოჩდება. აი. აი ნახეთ. აი. დღეს დავხატეთ ეს ქვაზე სპილუკა და რაღაცა ესე შეგიძლიათ რომ ნებისმიერ ადგილას უბრალოდ ჩამოდოთ. აი ეს რაღაც თეფშების დასადები ფეხები რო არის, წესით გაუძლებს. თუ ქვა უფრო ეხა ეს ცოტა სქელი ქვა არის და თუ ქვა უფრო ბრტყელია და უფრო სლიპინა, უფრო კარგად ჩამოიდება და შეგიძლიათ რომ აი ეს მაგათად ნებისმიერ ამე მოხატოთ და ნახატს მაგათ ეს ჩამოდოთ. თუ მოგეწონათ ესეთი დახატული სპილოკა, დამიწერეთ კომენტარებში რა დავხატოთ შემდეგი. ელენია ჰამოდი გამარჯობა თქვი ისე იჭყიტები. რა დავხატოთ შემდეგი და აუცილებლად დავხატოთ, ნუ ვიშავი კიდე სხვა ქვას და ერთად შეგვიძლია რომ გავერთოთ. გემშვიდობებით ყველას. მომავალ შეხვედრამდე, შაბათამდე უბრალოდ. კარგად.